კლინტონის საქართველოში ვიზიტი იყო მანანა მანჯრელაძის ტრადიციული ბრიფინგის მთავარი თემა. მისი განცხადებით, ილარი კლინტონისა და მიხეილ სააკაშვილის შეხვედრა დღის მეორე ნახევარში შედრება. საუბარი იანვარში ვაშინგტონში ორი ქვეყნის პრეზიდენტ შორის მიღებულ გადაწყვეტილებებს შეეხება. მანანა მანჯრელაძის განცხადებით, ბრუსელში საქართველო ევროკავშირ შორის უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით დიალოგის პროცესიც დაიწყო. მანჯრელაძემ ბრიფინგზე საქართველოში ამერიკელი კონგრესმენების ჩამოსვლას დაანონსა. ივნისის პირველ დღეებში შედგება ამერიკელ კონგრესმენთა ვიზიტი საქართველოში, ხოლო 12-13 ივნის ჩანიშნულია ირლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრის ემონ გილმორის ვიზიტი და თავისთავად დაგეგმილია შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან.